მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, უფრო სწორად ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო ვარიანთა სივრცე. ჩემი საყვარელი ტარო, როცა დავუშვათ რაღაცის გაგება მინდა, შეიძლება თქვა ჩემთვის საუკეთესო რჩეველი, აი ეს ტარო, ეს დასტა. Რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გაშლას, მე ესეთი თემა შევარჩიე. გზა, რომელმაც უნდა მიგიყვანოთ ტაძრამდე. მიგიყვანთ კი ეს გზა ტაძრამდე? მე ამ თემაზე ადრეც ჩავწერე ვიდეო, მაგრამ ეხლა კიდევ მინდა დავუბრუნდე, იმიტომ რომ მაშინ ის ინფორმაცია იყო, ეხლა სულ სხვა ინფორმაცია იქნება. არც ერთი ვიდეო, ჩემი ჩაწერილი ვიდეო, არც ერთი არ გავს ერთმანეთს. ყველა არის სხვადასხვა. Ამიტომ ვიტყოდ იმე, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც რომელ ვიდეოს აირჩევს, აი ეს ინფორმაცია მისი. კარგით, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. პირველი შეკითხვა იქნება გზა, რომელმაც მოგიყვანათ აქამდე. მეორე შეკითხვა, როგორ ხედავს თქვენს მიერ გამოვლილ სიძნელეებს და სიკეთეებს წარსულში, წარსულიდან, ანუ ხო? მესამე, გზა, რომელსაც გადიხართ ეხლა, რამდენად მძიმეა ეს გზა, ან მსუბუქი, თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. მეოთხე, როგორ ხვდებით თქვენს მომავალს, თქვენი განწყობა და შემართება. მეხუთე, მომავლის გზა, რომელმაც უნდა მიგიყვანოთ ტაძრამდე, როგორ ხედავს ამას ტარო ვარიანთა სივრცე. აი ესეთი შეკითხვები მოვამზადე. Პირველი შეკითხვა. პირველი შეკითხვა არის ასეთი: გზა, რომელმაც მოგიყვანათ აქამდე. მეორე შეკითხვა: როგორ ხედავს თქვენს მიერ გამოვლილ სიძნელეებს და სიკეთეებს წარსულიდან? როგორ ხედავს? აი თქვენ ხო წარსული გამოიარეთ, ხო? რაღაცები მოხდა, სიკეთეები, სიძნელეები. აი როგორ ხედავს ამ გზას ვარიანთა სივრცის ტარო? მესამე, გზა, რომელსაც გადიხართ, რამდენად მძიმეა, ანუ მსუბუქი ეს გზა თქვენთვის? მესამე. მეოთხე, როგორ ხვდებით თქვენს მომავალს, თქვენი განწყობა და შემართება? მეხუთე, მომავლის გზა, რომელმაც უნდა მიგიყვანოთ ტაძრამდე, როგორ ხედავს ამას ტარო ვარიანთა სივრცე? პირველი, გზა, რომელმაც მოგიყვანათ აქამდე. აბა ვნახოთ, გზა, რომელმაც მოგიყვანათ აქამდე. ეს იყო შეიძლება ითქვას ქარბურბალა, თქვენი ცხოვრება გავს ქარბურბალას. სასწაულია, ძალიან ყვარები ხართ სამყაროს თქვენ. ძალიან ყვარები ხართ, ეს არის ნამდვილი მორევი. შეიძლება ითქვას, რომ აი რა არ გადაგიტანიათ, რა არ გაგივლიათ. ტკივილი, სიხარულიც იყო, ტკივილიც იყო, სულის ტკივილზე მაქვს საუბარი. ეს რაღაცა მორევია, ქარბორბალა, შეიძლება ითქვას, რომ მიგახეთქათ აქეთ იქით. მაგრამ იცით რა არის? აბა ვნახოთ, თქვენ რა შეგძინათ ამან, ამ ასეთმა ცხოვრებამ. სიბრძნე. ეხლა დამშვიდებული ხართ. აი როგორც რაღაც დიდი ქარიშხლის მერე რომ ჩადგება ეს ყველაფერი და გარინდებულია, გაჩუმებულია ყველაფერი და გესმით თქვენ ცხოვრების ხმა, სიმშვიდის ხმა გესმით. სიმშვიდის, რომელიც იყო დრო, რომელიც ძალიან გენატრებოდათ. შეიძლება ვიღაცის ხელში, შეიძლება რაღაც სიტუაციის ხელში თქვენ გენატრებოდათ აი ეს სული სიმშვიდე. ეხლა მეტნაკლებად თქვენ ხართ მშვიდად, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი მოიაზრება მაინც წარსულში. იმიტომ რომ აქ ჩანს მთვარე და მთვარე ასოცირდება წარსულთან. ემოციები, მღელვარება ეს ყველაფერი, რაც დაკავშირებულია სულთან. მეორე, როგორ ხედავს თქვენს მიერ გამოვლილ სიძნელეებს და სიკეთეებს წარსულში? აი რა იყო ეს?
დაიყო ეს. Თქვენ წარსულს ასეთნაირად ხედავს. Варианта сивце. Კიდევ გეუბნებით, აი რაღაც აი ბოროტების კივრი რო გახსნა და რომ ამოიშალონ აი ეს რაღაც ბოროტი მოვლენები და რაღაცები. აი ესეთი რაღაცები მოხდა თქვენ ცხოვრებაში. Ადამიანების მხრიდან შევიწროება, ადამიანების მხრიდან დამცირება, ადამიანების მხრიდან მოტყუება. Da, თქვენ მაინტერესებს ამ ფონზე, ამ წარსულის მოვლენების ფონზე, როგორ გამოიყურებით თქვენ? Თქვენ გამოიყურებით იცით როგორ? Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ მაყურებელი. Აი, უბრალოდ ვერაფერს ვერ აკეთებდით. Ვერაფერს ვერ აკეთებდით და სამყარო იდგა თქვენს გვერდით. Გვარველობდათ, გადაყავდით. Ერთი მოვლენიდან მეორეზე, მეორედან მესამეზე და გაძლებინებდათ აი ამ ყველაფერს. Თქვენი ყავით უბრალოდ აი ამ კაცრი წარსულის უბრალოდ მაყურებელი. Თითქოს რაღაც кошмарული სიზმრიდან გამოხვედით. Დღეს უკვე ეს ყველაფერი წარსულშია. Მესამე, გზა რომელსაც გადიხართ, რამდენად მძიმეა ან მსუბუქია ეს გზა თქვენთვის? Ეხლანდელი გზა არის ასეთი, თქვენ უფრო აღმავალ კიბეს გადიხართ. Ეს არის აღმავალი კიბე და გაქვთ თქვენი რაღაცა დასახული მიზანი, კი ბატონო, ჩანაფიქრი და თქვენ ცხოვრებაში გადიხართ მესამე ეტაპს. Პირველი ორი ეტაპი არისო, თქვათ ესეთი და შვიდი დაალაგებული, მაგრამ მესამე ეტაპი თქვენ ცხოვრებაში იქნება აღმავლობის პერიოდი. Ეს დაკავშირებულია პირდაპირ, აი მიმართულება არის ესეთი, მიმართულებით, აი ამ მიმართულებით მიყავხართ თქვენ სამყაროს აღმავალი გზით. ვნახოთ ამ აღმავალ გზას. Сайт მიყავხართ, თუმცა ამაზე პასუხი მერეც იქნება. Თქვენშივია ყველაფერი ეს მოთავსებული, აი რაღაც ადამიანური, რაღაც პიროვნული, რაღაც სამყაროსმიერი, რაღაც აი დაჯილდოვებული პიროვნულად, რომ თქვენ მიუხედავად აი ამდენი სიძნელეებისა, თქვენ შენარჩუნებული გაქვთ თქვენი სახე. Თქვენ არ გჭირდებათ ვინმეს მიბაცვა. Თქვენ ხართ განუმეორებელი. Ძალიან განსხვავებული და კარგი. Კარგი პიროვნება. Სხვები ძალიან კარგები. Მაგრამ თქვენ განსაკუთრებულად რატომ იცით? Თქვენ არაყევით და ვერ მოგაყენათ ვნება აი ამ წარსულის რაღაც აი ამ ტალღებმა და ამ რყევებმა. Ვერ მოგაყენათ თქვენ აი ვნება, ასე ვთქვათ. Თქვენ ყველაფერს აცნობიერებთ. Გადაფასებას ახდენთ ყველაფრისას და ინარჩუნებთ საკუთარ მეს. Აი ეს არის საკუთარი სახე გაქვთ შენარჩუნებული. Ეს ძალიან კარგია. Თქვენ არავისი მიბაცვა არ გჭირდებათ. Და არც არასოდეს არ გიფიქრიათ, რომ მოდი ის ისე ცხოვრობს და მეც ისე ვიქნები. Ან ამას ძვირფასი მანქანა აქვს და მოდი მეც იმდენს ვიზავრო, ასეთ მანქანას ვიყიდი. Არა. თქვენ რაც გაქვთ, იმას კმარობთ, ასე ვთქვათ. Ის არის თქვენთვის საკმარისი. თქვენ ხართ თვით კმარი ადამიანი. აი ასეთი ადამიანი ყოველთვის იქნება შვიდი, იცით? Შვიდი. ადამიანის მღელვარება საიდან მოდის? Საიდან მოდის და უკეთესი ცხოვრები და უკეთესი ცხოვრების სურვილიდან მოდის. უკეთესი და უკეთესი ცხოვრების სურვილი. Რა აი დღეს რო ესე ვარ, მოდი იმას ვიყიდი და აი სანამ იმას ვიყიდი, ნეტარი რითი ვიყიდი და მოდი ახლა ეს ფული საიდან ვიშოვ და მიდის უკვე ნერვიულობა და ემოციები. Თქვენ გექნებათ, გექნებათ, არ გექნებათ, არ გექნებათ. Თვით კმარი ადამიანი. Მაგრამ რა არის იცით? ყველაზე საინტერესო რა არის? სამყარო გაძლევთ იმდენს, რომ კმაყოფილიც ხართ და იმაზე მეცსაც გაძლევთ. აი თითქოს ვიღაცების ხელიდან, რაღაცა სიტუაციებიდან მოდის ეს დახმარება, ბუნებრივად მოდის ხელშეწყობა. რაღაც გაგინათდებათ ხოლმე რაღაცა ესე გზა გაიხსნება ხოლმე რაღაცნაირად აი ესე.
მეოთხე, როგორ ხვდებით თქვენს მომავალს, თქვენი განწყობა და შემართება? Სასწაულია. Თქვენს მომავალს ხვდებით ასე. Იყო დრო, როცა ადამიანები გიტევდნენ აქეთ. Მაგრამ ეხლა უკვე აი ძალიან კიდიათ ყველა. Და ძალიან კარგი რომ ესია. Agar accept curatgebas uke brbos curatgebas agar accept uke brbos laparaks adamianta laparaks mat qbedopas mat sakciels agar accept curatgebas tkuentvis es arapes agar nishnavs tkuen fikrobt tkuens tavse uke da zalyan mtkitset gakvt gadaqvetili ragats ragats mizani gakvt tkuen რაღაც მიზანი ხართ, მიზანი გაქვთ. აქ ჩანხართ რაღაც ისე გასხივოსნებული, რაღაც მენტალური განვითარება. ადამიანს თუ არ გაუჭირდა, განსაცდელი თუ არ მიიღო, როგორ უნდა განვითარდეს ის მენტალურად? ამიტომ გიხაროდეთ, ჩემო კარგებო, განსაცდელი. გიხაროდეთ. ყველას თქვენიანები კარგად გიმყოფოთ ღმერთმა, ჯანმრთელად, ცოცხლად და იყავით კარგად და ბედნიერად. დანარჩენი ყველაფერი ყოფითი. Განსაცდელები არის ჩვენი სულიერი განვითარებისთვის. Ეს დაიმახსოვრეთ. Არაფრის არ შეგეშინდეთ. Დღეს თუ არ გაქვთ ფული, თავარია ჯანმრთელად იყოთ, ხვალ გამოჩნდება. Ღმერთი მოგცემთ. დიახ მოგცემთ. Რისთვის მოგცა ჩვენ ღმერთმა სამყარომ ორი თვალი, ორი ყური, ორი ხელი, ორი ფეხი. Გონება, ინტუიცია, მფარველი ანგელოზი. Სამყარო ჩვენთან არის. Როცა განსაცდელი მოდის, სამყარო ყველაზე ახლოს არის ჩვენთან. ღმერთი ყველაზე ახლოს არის ჩვენთან და გვაგვირდება. აბა როგორ გადავლახავთ ჩვენ ამ განსაცდელს. Ასეთი განსაცდელი პერიოდულად მოდის ხოლმე ჩვენს ცხოვრებაში. Აი როგორც არენაზე აი ესე ცხენები რო გაყავთ და რო ჯირითობენ და რაღაცა ბარიერები რომ არის ხო, აი ცხენი რო გადაახტება მაგათად ბარიერებს ხო ახტება. აი ესეთი ბარიერები გვაქვს ხოლმე ცხოვრების გზაზე. Მეხუთე, მომავლის გზა, რომელმაც უნდა მიგიყვანოთ ტაძრამდე, როგორ ხედავს ამას ტარო ვარიანტა სივრცე. მომავლის გზა. მომავლის გზა ასეთია, ჩემო კარგო, თქვენა გარგამოგადგებად ლოკოკინას პროზაში ყოფნა. Ანუ გადაჭარბებული სიფთხილე არ გამოგადგებად. Თქვენ მიზანდასახულად უნდა იაროთ წინ იმისათვის, რომ მიაღწიოთ ტაძრამდე. Თქვენი გზა და ყველას გზა, ყველას გზა აბსოლუტურად მიდის ტაძრამდე. Ეს გააჩნია. ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენზე. Რამდენად შეგვიძლია ჩვენ, რომ მივიდეთ ტაძრამდე. Და ფსურს თუ არა, რომ მივიდეთ ტაძრამდე. Ანუ ტაძარი რა არის? Ეს არის სულიერი განვითარება, მენტალური განვითარება, ხო? მენტალური განვითარება. თქვენი ფარველი ანგელოზი. Შიში. Რაღაც შინაგანი შიშები გაქვთ, რის გამოც უგანიხევთ. Ხედავთ, მე მგონი, რომ ხელსაფარებთ ანგელოს, ხო? Ფარველი ანგელოზი. Ფარველ ანგელოს, ნუ ეწინააღმდეგებით. Ის თქვენ გიყვალავთ გზას. Ის თქვენ ფარველობთ. Აი, რაც მე წავიკითხი აქ ჩანს პირდაპირ, აი, სამყაროს მიყავხართ, აი, ხელის გულზე, როგორც შეიძლება, აი, რომ დაგისვას სამყარო და ესე რომ გადაგიყვანოთ ციმციმ. Აი ესე გადაყავხართ სამყაროს თქვენ. ერთი პრობლემიდან მეორეზე, მეორედან მესამეზე, მესამედან მეოთხეზე. აქ გზაც ჩანს კიდევ სად იყო ეს გზა? აი გზა, აღმავალი გზა. აღმავალი გზა, ეს არის თქვენი გზა. ეს არის თქვენი გზა, ჩემო კარგებო. Მესამე პერიოდია, მესამე ციკლია თქვენ ცხოვრებაში და იწყება მესამე ციკლი თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის გამარჯვების. Თვით დამკვიდრების, სიმშვიდის, სულიერ სიმშვიდის. Ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ და რას გირჩევთ სამყარო. თქვენ და სამყარო. თქვენ ჩანხართ აქ ფარველი ანგელოზის ფარველობის ქვეშ. სამყაროს თანადგომა უნიკალური არკანი ამოვიდა, რომელიც პირდაპირ გეუბნება და პირდაპირ მიგანიშნეთ, რამდენად ახლოს ხართ თქვენ სამყაროსთან და სამყარო თქვენთან და როგორი მფარველობის ქვეშ იმყოფებით. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ ეს ფოტო, რომ იყოს
etcuari programa, etcuari leitmotivi, romelic gaqveba tkvens tskhovrebas. Tkvens tskhovrebashi datgeba iseti simshvite. Iseti simshvite, romelic ai ai pirdapir ai ძალიან საოცნებოდ იგრძნობთ თავს, ძალიან შვიდად იგრძნობთ თავს, ჰარმონიზირება, ჰარმონიზაცია, კმაყოფილება და თქვენი წარსული სასაცილოდ მოგეჩვენებათ, იცით, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში. თქვენი წარსული, აი ეს რაღაცა ჯოჯო, რაღაც უარყოფითი ენერგიების მოძრაობა, აი ეს კარბორბალა რომელმაც მიგახეთკათ, მოგახეთკათ ცხოვრებაში აქეთ-იქით კედლებზე, მაგრამ ვერაფერი ვერ დაგიშავათ, იმიტომ რომ თქვენ ხართ დაცული. ბუნებრივად ხართ დაცული. ვერაფერი ვერ დაგაკლოთ. მოკლედ, ძალიან გაგვიგრძელდა, ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. Და საერთოდ ეს დასტა არის ძალიან, ძალიან, ძალიან მრავლისმთქმელი. ბრძენი. ჭკვიანი. Თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მოსურნია, რომ განვითარდეს მენტალურად და მიაღწიოს ტაძრამდე, კი ბატონო, და თქვენ მიაღწევთ კიდევაც. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ ამ შვენიერი ინფორმაციის პასუხად. ეს მადლიერება თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც მოგეხერხებათ. Ავსვათ შეკითხვებს, ჩავეკითხებით და ასეთნაირად გაიგებთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რა კურსი აიღოთ და რა მიმართულებით წახვიდეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ და ყველაფერი ისე ყოფილიყოს, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. მომავალ შეხვედრაზე.